ბრძოლა სიცოცხლისათვის, 4 ადამიანის დაუჯერებელი ისტორია. 14 დღე ატლანტის ოკეანეში, ნავთობმზიდი ტანკერის საჭის ქვეშ. და ეს სიმართლეა, 4 ნიგერიელი მამაკაცი, რომლებსაც ცხოვრებამ თითქმის ყველაფერი წაართვა გარდა იმედისა, წარმოუდგენელ რისკზე წავიდნენ. გემი ელეთენიე ლაგოსიდან გავიდა და 4320 კილომეტრი დაფარა. ამ დროის განმავლობაში ეს 4 ადამიანი წყლის ზედაპირიდან სულ რამდენიმე სანტიმეტრში იჯდა. ქვემოთ უკიდეგანო ატლანტის ოკეანე იყო, ზემოთ კი ცივი რკინის ფურცელი, მათი ერთადერთი სახურავი. და მეთანხმებით, რა რთული წარმოსადგენია გქონდეს იმედი იქ. სადაც საკვები თითქმის არ გაქვს. სადაც სიცივე ძვლებში ატანს. სადაც ტალღამ, თვლემისას, ნებისმიერ წამს შეიძლება ოკეანეში მოგისროლოს. და სადაც ერთადერთი ხმა რაც გესმის, ოკეანის ღრიალია. მთელი 14 დღის განმავლობაში მათ მხოლოდ ერთი რამაც ოცხლებდათ რწმენა, რომ სხვაგან ცხოვრება უკეთესი იქნებოდა. როცა გემი ლას პალმასს მიუახლოვდა, სანაპირო დაცვამ ისინი შენიშნა. 4-ვე ადამიანი იმყოფებოდა საშინელ მდგომარეობაში. გამოფიტულები, გაუწყლოვანებულები, ფეხზე ძლივს იდგნენ, მაგრამ ცოცხლები იყვნენ. ცოცხლები იმიტომ, რომ ზოგჯერ იმედი ადამიანში ისეთ ძალას ავიძებს, რომელსაც ზღვის სიბნელეც ვერ აჩერებს. მაშველებმა თქვეს, რომ მათი გადარჩენა სასწაულს ჰგავდა. და ეს მართალიცაა. რადგან ეს იყო ადამიანური ნების ყველაზე ხმაურიანი, მაგრამ ამავდროულად ყველაზე ჩუმი გამარჯვება.